ნამდვილი ექიმების თეთრი ორშაბათი ნინო შარაშენიძესა და ოთარ ტატიშვილთან ერთად. გადაცემა 17-17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. Клиника Офтальмиджи აცხადებს თვალის უფასო გამოკვლევებს კატარაქტით დაავადებული პაციენტებისთვის. Პაციენტების წინასწარი ჩაწერა ტელეფონზე 2-133-133. გადაცემის სპონსორია ქირურგის ეროვნული ცენტრის ბირთვული მედიცინის დეპარტამენტი, ციფრული პეტკატე, რომლის დახმარებით უმცირესი ზომის სიმსივნის აღმოჩენა შესაძლებელია. დიღომი, ჩაჩავას 7, 577, 119, 119. Davrundit pirdapir eterşi tetri orşabati 17 da me şegaxsenem tun tkun şegizlia dagvirekot 2092 11 88 2092 11 99 şegizlia asave guiqurot radio imedis facebook gverdze asave portalebze imedigi da my video g da maktis iptv 53 არგზეც. Სტუმრები შემოგვიერთდნენ უკვე, როგორც მოგახსენეთ, ვასილ აბულაძე, ბოჭორიშვილის კლინიკის ზოგადი ქირურგიის დეპარტამენტის ხელმძღვანელია ჩვენი სტუმარი და ჩემი დიდი ხნის მეგობარი. Meşiniye gidecek aksine ben imdeni xnis. Tako dolar vericiye adres çöreniz numarayı numarat siz kola peri tavis tavze kadayı tanada tavis gamustili bas. Kargı ziyaret. Kargı tako tuar geçkine ben mayın sabah onu vasili davit kep. Rom. Xşiye tamu ben. Ruay kucu davit patarave kucu moviç eri. Ho vikerti mesame diçre ba ara nakhvari çe bas şimdi kaç şey mukri halk şizalian beuri kans kove buli mosazre ba arsebops. Amis şesakep. Sanam davit kep konkret ulatay sau başay ro guitrat. Რას ნიშნავს ბარიატრიული ქირურგია? Რას ნიშნავს ბარიატრიული ქირურგია? Საერთოდ ეს ბარიატრია ძალიან ფართო სამედიცინო თვალსაზრისით ბევრი სხვადასხვა მედიკოსია ჩართული ამ საქმეში. Ეს ნიშნავს სულკანი ეს პაციენტების თვის ოპერაციული მკურნალობით იმის მიღწევას, რომ ისინი გახდნენ. Ეს მხოლოდ ოპერაციულ გზაზე მაქვს ლაპარაკი. Თორეს ისე ზოგადად არსებობს დიეტოლოგი, სხვა სპეციალისტები, ექიმები, რომლებიც მუშაობენ ასევე პაციენტის გახტომაზე, თუმცა ეს ბარიატრიული ქირურგია ნიშნავს ოპერაციული გზით ამ შედეგის მიღწევას. Რამოდენიმე სახის ოპერაცია, რომელიცაც იღწევა პაციენტის სიგამხრე, ეს ირჩევა ინდივიდუალურად ყოველ პაციენტზე და ასე ვთქვათ, ეს მულტიდისციპლინარული ექიმების ჩართულობით, ექიმი ენდოკრინოლოგი, დიაბეტოლოგი, კარდიოლოგი და ფსიქოთერაპევტი, რა თქმა უნდა. Ამის გარეშე წესიერი შედეგის მიღწევა შეუძლებელია, შეიძლება მოკლევადიანი შედეგი მიიღო, ერთი წლის განმავლობაში წელიწად ნახევარი, ორი წლის განმავლობაში მიიღო შედეგი, ოღონდ გრძელვადიანი პროგნოზი, თუ პაციენტი არ მომზადდა ამისთვის, საკმაოდ არაკეთებს ზაიმედ ხდება. Კარგი, სანამ აი დავიწყებს ამაზე საუბარს და ძალიან საინტერესოა, ხო, როგორია მომზადება, ანუ რა შეიძლება იყოს უკუჩვენება, რა შემთხვევაში შეიძლება პაციენტს ეთქვას უარი. ეს ყველაფერი ძალიან საინტერესოა. Მანამდე თაკოსთან გადავალ და თაკო, აი შე როგორ აი რამ გადაგაწყვეტინა, ანუ ბოლო წვეთი რა იყო შენთვის? აი ფიალა როდის აგევსო? Თქვენი ყავით ბოლო წვეთი ბაზნოვასი. Ჩვენ ის ვართ, რა ქვია, მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს აუცილებლად და ჩვენ გარდა იმისა, რომ ვასიკო იყო ჩემთვის ადამიანი, რომელიც სულ მეუბნეოდა, ოღონდ ეს იყო ბევრი წლის წინ, იმიტომ რომ მაშინ არ ვიყავი მზად და ზოგადად რო გითხრა, სულ არ ვფიქრობდი, რომ სუქანი ვიყავი რა, მეგონა რომ ესე იყო საჭირო და ესე ვიყავი. Მაგრამ სულ მეუბნეოდა ვასიკო სხვათა შორის იმ დროიდან და რაღაცნაირად არ ვიყავი, კი არა, მზად არც ვიცოდი ეს რას ნიშნავდა რა. Ანუ არ მაწუხებდა, ესე ვთქვათ, მე ჩემი წონა და არ ვფიქრობდი, რომ ოდესმე ეს დამჭირდებოდა. Მაგრამ ჩემი ბოლო წვეთი იყო, სადღაცა ვიყავით იმაში, რა ქვია, ბევრჯერ მომიყოლი ეს ეთერში, თელავივში ვიყავით უბრალოდ და მონასტერში წავედით და ყველა ავიდა ამ მონასტერში, მანქანა არადიოდა და ვირებით
უნდა ასულიყავი და ის თანხა ღირდა იმ ვირზე ასულა და ყველასთვის ღირდა 2 დოლარი ასულა და მე გამომართვეს 20 დოლარი და ისეთი შეურაცხყოფილი და რომ ვიკითხე რატო თქვა შენ ძამს უკანი ხარ რომ კი რაღაც გავგიჟდი მართლა შემცხვა თან მეგობრებთან ერთად ვიყავი და იქ ცოტა უცხო ხალხიც იყო და ისეთი ის შერცხვენილი გამოვედი რომ ვიღაცისთვის 2 დოლარი ვიყიდე და ჩემთვის 20 დოლარი ვიყიდე იმიტომ რომ ძიმე წონა ვიყავი. Ну ხუმრობა იქით იყოს და მართლა ესე იყო, მაგრამ მართლა სანამ არ მივხვდი რომ ეს სიმსუქნე ვიზუალზე არ არის მარტო რა თქმა უნდა ესეც მნიშვნელოვანი ნაწილია, მაგრამ ჯანმრთელობა არის ყველაზე მნიშვნელოვანი და სანამ ამას მე თვითონ არ მივხვდი ეს ნაბიჯი არ გადავდგი და როცა მივხვდი მივიღე გადაწყვეტილება. თუმცა არ გაწუხებდა არაფერი. არა, შენ ხო იცი რომ არ მაწუხებდა. ხო. არა, არ მაწუხებდა. თუმცა მე უკვე ასაკიც პატარა ქონდა. პატარა მქონდა ასაკიც და მე უკვე როცა ის იყო მე რაღაც ესეთი თუმცა იმ მოსამზადებელი პერიოდი მახსოვს ანალიზები რომ ჩავიტარე რომ გავაკეთეს ყველაფერი ყველაფერი წყობში მქონდა მაგრამ მითხრეს რომ ეს ეხლა გაქვს წყობშიო თორე მე არ იქნება ეს იმიტომ რომ დრო და დრო და თან мама ჩემს ჰქონდა დიაბეტი რომელიც აუცილებლად შეიძლება და მემკვიდრეობით ხო გენეტიკაში მაქვს და ამიტომ მივიღე ეს გადაწყვეტილება და ვთვლი რომ ძალიან სწორი გადაწყვეტილება მივიღე და ისიც მიხარია რომ აი ხა თებერვალში 10 წელი ხდება ჩემი ოპერაციიდან და აი ამ წელიწადში პლუს მინუს სუმა ხოლმე პლუს 6 კილო, მაგრამ ყოველთვის ვიკლებ რა. ოღონდ ესეც არა პრობლემა უკვე. არა, და ყვებით კი არ მემართება ეს, აი თუ ამერია ძილის პროცესი. ეს ოპერაციაც და ეს სწორი ყვებაც არ არის მარტო ხა იტყვის ვასიკო ამას, იმიტომ რომ ეს არის მოწესრიგებულად უნდა გქონდეს, უნდა სხვანაირ ცხოვრების იმაზე გადახვიდე ეტაპზე. რაღაცები ჩემ ცხოვრებაში აი ალკოგოლი ამოვიღე, რაღაც საღამოს არ შევჭამ, რაღაცები ისეთი გავაკეთე, რომელიც ცხოვრების წესად ვიქციე და თუ ამ ნაბიჯს გადადგავ, აუცილებლად ეს ყველაფერი უნდა დაიცვა. და ვთვლი რომ სიმსუქნე ისეთი დაავადებაა რომ ეს ისეთი კაი ოპერაციაა რომ აუცილებლად უნდა გადავდგა და მაგრამ კიდე არის მეორე ვასიკო ალბათ შენ სიცი ეს ამბავი რომ ყველა ქვეყანაში ამ ოპერაციას დაზღვევა და სახელმწიფო უდგას გვერდზე და ჩვენთან ეს ყველაფერი ამოიღეს. მაგრამ აირია, იმიტომ ეს მარტო სახელმწიფოს ბრალი არ არის, ხა ამას არ ვიქნები სწორე რო არ თქვა. ექიმებმაც დიდი როლი ითამაშეს ამაში, იმიტომ რომ საჭირო იყო, არ იყო საჭირო უკეთებდნენ ამ ოპერაციას რა, ისეთ ვიღაცებს, რომელსაც არ ჭირდებოდა და ის ადამიანები გავიდა და არასწორი იყო და ეხა იმდენი ადამიანი არის რომ მართლა ჭირდება სახელმწიფო და იმედი მაქვს რომ ჩვენი ჯანდაცვა ამას მიხედავს და მიხვდებიან რომ ეს ისე არ უნდა იყოს. აი შეკითხვაზე მივედით თაკო ჩემი აზრით ალბათ ერთ-ერთ ყველაზე აქტუალურ შეკითხვაზე აი ამ საკითხთან მიმართებაში ჩვენება ხო აი თაკო თქვა და ვეთანხმები რომ ჭირდება არ ჭირდება ყველა მზად არის შეიძლება ხო რომ გაიკეთოს ეს ოპერაცია. აი მოდის თქვენთან პაციენტი რომელსაც სიმსუქნე აქვს, უნდა ოპერაციის გაკეთება. ვის თანხდებით და ვის ეთქმის უარი? არის დაავადება პათოლოგიური სიმსუქნე. დიახ. და არის შუქანი ადამიანი. ეს განსხვავდება ერთმანეთისგან. იმის მიხედვით ეხლა შეიძლება მეც თქვა რომ მე მაგალითად ცოტა ჭარბი წონა მაწყობ. ხო, მოვიმატე. ხო, ჩემ წონას შედარებს იმას, ხო, აი რაც სიგარეტის მოწევას თავი დავანებე 3 წელია, მოვიმატე 12 კილოგრამი. თუმცა მანამდე ძალიან კარგი წონა მქონდა. ეს ხო არ ნიშნავს რომ მე ოპერაცია უნდა გავიკეთო. არის ესეთი body mass index BMI. იმის განსაზღვრების მიხედვით ის არის კონკრეტული ჩვენება აი ამ და ამ BMI-ზე ითვლება ეს არის პათოლოგიური სიმსუქნე. მხოლოდ და მხოლოდ პათოლოგიური სიმსუქნე არის საოპერაციო შემთხვევა. დანარჩენი მანამდე შეიძლება პაციენტის მკურნალობა სხვა გზებითაც. ის რომ ის გახდეს არ მიაღწიოს ამ მასას რასაც აღწევს აი უკვე როცა არის პათოლოგიური სიმსუქნე ეს არის ოპერაციის ჩარევის აუცილებელი ჩვენება, რადგანაც ამას მოაქვს ძალიან ბევრი გართულებები. იმდენი გართულებებია, რომ დაიწყო ყველა მედიცინის განხრით ხდება
სუნ სასუნთქი სისტემის, ძვალსაცრავი სისტემის, კარდიოლოგიური პრობლემები, ენდოკრინოლოგიური და რა ვიცი, ყველანაირი პრობლემა ჩდება. ხო, რა თქმა უნდა. ამიტომ არის რომ პათოლოგიური სიმსუქრე აუცილებლად უნდა იყოს სახელმწიფოს მიერ დაფინანსებული, ისევე როგორც სხვა დაავადებებს აფინანსებს, სხვა ფინანსებს ონკოლოგიურ პრობლემებს, სხვა ქირურგიულ დაავადებებს. ესეც უნდა, რა თქმა უნდა, სახელმწიფო რაღაცა ნაწილით გვერდში უნდა დაუდგეს ამ პაციენტებს და როგორც ცოტა ხნის წინ ხდებოდა, რაღაცა თანხობრივად ეს სახელმწიფოც იყო თანამონაწილე ამ პრობლემაში. მაგრამ სამწუხაროდ ესე აირია ყველაფერი რაღაცა დაულაგებელი, რა თქმა უნდა, თაკომ რაც თქვა, ამასაც აქვს თავისი ახსნა, რა თქმა უნდა, რომ გაუთავებლად კეთდებოდა ეს ოპერაციები, ჭირდებოდა თუ არ სამწუხაროდ იყო ალბათ. ხო, ნუ არ ვიცი ხა რამდენად სწორია ეს პარალელი. მე ძალიან ჩახედული ვარ ამ ამბავში, იმიტომ რომ პირველი მე ვიყავი ამ ქვეყანაში ეს რო გავიკეთე და მე ყველა მოდიოდა და დღემდე ხდება ეს რომ მოდიან და ჩემს უზიარებ როგორ იყო, რა იყო და ვარწმუნებ რომ ეს აუცილებლად უნდა გაკეთდეს თუ გინდა რომ ჯამთელად იყო და ანუ თუ ეს ვიღაცებს რომელსაც არ ჭირდებოდათ აი ესე აკეთებდნენ და მე ნუ იქაც მოხდა ისე რომ ამას გადახედეს და ამიტომ გაჩერდა ეს ყველაფერი და მართლა ვისაც ჭირდება აღარფინანსდება მაგრამ ალბათ ფიქრობ რომ რაღაცა პერიოდის მერე აუცილებლად მიხედავენ ამ ხალხს იმიტომ რომ მაგას ვიძახი რა ხო პათოლოგიური სიმსივნე არის სერიოზული დაავადება ეხა ვასიკო აქ არის და ექიმი ხო მე არა ვარ ექიმი მაგრამ მე გამოცდილება მივიღე და უბრალოდ ვიცი ეს როგორ დანაირად არის ძალიან სტრესავენ ჩვენი ექიმები პაციენტებს რა. აი არასწორად უხსნიან, იმიტომ რომ ადამიანი რომელიც მიდის, ხა ჩემნაირი არ იცის ხო რა არის და როგორ არის და უნდა მე ვფიქრობ, რომ აუცილებლად ამას კიდე ფსიქოლოგიც ჭირდება ალბათ, რომელმაც უნდა ხო რა აღხსენებს და ვასილმა რო ფსიქოლოგი აუცილებლად აუცილებელი, იმიტომ მე მახსოვს, რომ ვიარე ფსიქოლოგთან და მე ოპერაციის მერეც ვიარე და ოპერაციამ დეციარე. კი, ვიარე. ეს გადაწყვეტილება უნდა მიიღო და აი რა უნდა დაგეძლია, ანუ ოპერაციამ დე ფსიქოლოგი აი რატო დაგჭირდა? აი რა უნდა დამეძლია, რომ უნდა გამივიღე გადაწყვეტილება, რომ ამ ხელ ოპერაციას ვიკეთებ და რაც საჭიროა ზუსტად ისე უნდა მოიქცე. ანუ აი ძველი ცხოვრება, რომელთაც ცხოვრობდი, ეხა მე ნიცი შენ რომ ძალიან მიყვარდა ყოველ პარასკევს დალევა, ის რაღაცეებზე ვთქვი უარი რა ცხოვრებაში რა. ადრე ძილი მოვიწესრიგე უფრო ნორმა ჩემი ადრე ძილი თორმე დღეს გაიგუძე ხვალ ხო დილას ადრეავდე კი დილას ადრე დავიწყე აი ბევრი რაღაცები რომელიც ცოტა ჯანსაღ ცხოვრებას და ვისწავლე ჯანსაღი საჭმელი როგორ უნდა მივირთვა და არა ისეთი რაღაცები აი ბევრ რაღაცებზე ვთქვი უარი რომელიც ძალიან მიყვარდა რომელიც ხო ეს თუ არ გააკეთე მარტო ოპერაცია და მარტო აზრი არა აქ ამას აი კონკრეტულ შემთხვევას გეტყვით და აი იმ წუთში მივხვდებით პაციენტი არ სახელს და გვარს ახლა არ ვიძახი უბრალოდ ის პაციენტი არ მიწყეს რა თქმა უნდა მაგრამ სამი კვირის მერე რომ მოდის ერთი ნაჭერი ხაჭაპური უნდა შევჭამო მე სწორი მიხრა მე ვთვლი რომ იმ პაციენტს რაღაც დავაკელი აჰა არ უნდა თქვას ესეთი რამე ის უკვე მომზადებული უნდა იყოს იმისი რომ იმისთვის რომ მისი ცხოვრების წესი აბსოლუტურად შეიცვალა თუ შენ გინდა რომ იყო ჯანმრთელი სამწუხაროდ ესია რომ აი ამ დაავადების შემთხვევაში თუ შენ გინდა რომ იყო ჯანმრთელი, შენი ცხოვრების წესი უნდა შეიცვალო, როგორც ეს 10 წლის შედეგი აგერ სახეზეა. ხო, იცი რა, სახელს დაგვარს არც მე დავასახელებ და მე და თაკო პირადად ვიცნობთ ადამიანებს, ვინც გაიკეთა ეს ოპერაცია და აი რო შემხდება ქუჩაში ვითომც არაფერი, აი ეს არის ცხოვრების წესთან დაკავშირებული, ანუ და აქ არის ფსიქოლოგი საჭირო. სადაა ზოდალია 5 ლიტრა ღვინით, ვერე? და ძალიან დიდი ბოდიში. ხო, მაგრამ ხო ვეღარ სვავს ამდენს და ხო ვეღარ ძალიან მარტივია სადაც ამ კუთს. შეძლებს. ნელა, ადამიანი შეძლია. მე სულ ვეუბნები ბაცი. მე თქვენ მოგეხმარებით იმაში, რახან თქვენ გაქვთ ის შედექს ვერ იღებთ. ჩვეულებრივი არ შეგიძლიათ შეინარჩუნოთ დიეტა, არ შეგიძლიათ დაიცვათ დიეტა, თორე დაიცვათ დიეტა და გახდეს ის პაციენტი რა პრობლემა აქვს. არ შეუძლია. არის პათოლოგიურ არ შეუძლია დაიცვას დიეტა, ამიტომ ვეხმარებით ჩვენ იმას, რომ გამოვიდეს ამ მდგომარეობიდან. უტოვებთ კურს, რომელიც 250 მილილიტრ მაქსიმუმ მიიტევს. თუმცა
მას შეუულია რომ ნელ ნელა ეს ყველაფერი მოუმატოს და ისევ გაიზარდოს. თუ ჩაქვს მაგის უნარი რომ გაიზარდოს, თუ შენ დღეს დალევ 300 გრამს ხო 500 ეს მე მარტო დალევაზე არა, იმას რომ დალევა ალკოჰოლს ჭამა გინდება. ეხლა შუა დღეს ხო არიწებს სიტყვაზე დალევას, ხო საღამო არის და საღამოს უკვე ჩემ თავს მეპირადად არ ვაძლევ იმის უფლებას, რომ რაღაცები მივირთო, არა რომ განა არ მინდა, მაგრამ ქშირდება, მაგრამ ხო, მაგრამ არა. და იგივე თუ გინდა ალკოჰოლი, ხა მე აი მართლა არ მიმირთვია, მიყვარდა ვისკი, მიყვარდა ცოტა მაგარი სასმელები, რომელიც ძალიან დიდი ხანია აღარ მიმირთვია. თუ ხა იძან ღვინოს უფრო პატის ვცემ და ღვინოს აი ერთი ჭიქა ღვინო ჩემთვის ძალიან საკმარისია რომ განვითვირთო რა. ეს რაღაცები შენ თვითონ უნდა დაარეგულიროს, ხო ამას ვერ გიშველის. შენ თვითონ უნდა მიხვდი ამას, რომ ეს უნდა გააკეთო. ხო მე გომგონია რომ ძალიან საინტერესო თემას შევეხეთ, რომ აი გავიკეთე ოპერაცია და დამთავრდა. ხო, გუჯი დავიღე. არ არის ეგრე. ასე ვთქვი, ოპერაცია მერე იწყება ყველაფერი. ხო, ან მერე ყველაფერი. შენ უნდა შეეცო ცხოვრების ახალ წელს. ეს ძალიან ძნელია. ამისთვის არის საჭირო მანამდე აუცილებლად. ესე იგი, იმ ქვეყნებში სადაც გამივლია რაღაცა აი ამ თემაზე ყოფილვარ ისრაელში, გერმანიაში ყველგან ხდება რომ პაციენტს ამზადებენ 2 თვე, 2 თვე ნახევარი, 3 თვე, 4 თვე, ძალიან დიდი ხანი ამზადება, ძალიან დიდი ხანი ჭირდება პაციენტს. არავინ არ ეცემა 50 ზემოთ როა BMI იმ პაციენტებს და იმ წუთში ოპერაციას არავინ არ უკეთებს. თვითონ ამზად უნდა გახდე ეუნებიან 1.15 კილო დაიკლო შენით. შენით, რა თქმა უნდა, იმან უნდა ისწავლოს ის რომ რა თქმა უნდა, უკვე აიქიდან ვიწყება, ოპერაციამ დროებით ადრე იწყება ფსიქოლოგიური ადაპტაცია. მე თვითონაც ეგრე მომემზადე. მე სანამ წავედი იმაში, თელავში გავიკეთე ეს ოპერაცია. მომემზადე და ძალიან ბევრი ის მაქვს აღებული საქართველოსში, ჩემ თავზე მე ბევრი პაციენტებს მე თვითონ ესე მეგობრულად ყველასთვის ისწავლა და ხო, ამზადებ ვეუბნები, ველაპარაკები და ეს უნდა იყოს, თორე ამის გარეში არ არსებობს, ყველას არ შეუძლია. მე მაშინ ვკითხულობდი, მეგობრები მყავდა ბასკო ჩემი ბიძაშვილი ამათან გავიარე, ბევრ ადამიანთან გავიარე და ესე მოვემზადე ჩემით რა და ხა ყველა სხვა რა ქამი შესაძლებლობა და ასე უცხო ხალხიც რამდენი მოვამზადე იცი საოპერაციო ძალიან ბევრი. ეს თუ არ გაიარე ეს გზა და მე თვითონ 3 წელი არც დაბადების დღეზე დავდიოდი. აი ჩემ თავს უთხარი რომ არსად არ უნდა იარო, იმიტომ რომ ვიყავი ორიენტირებული რომ უნდა დამეკლო. დღემდე ეგრე ვარ რა. იმაზე იყავი ორიენტირებული, უნდა ყოფილიყავი ჯანმრთელი. ხო, სხვათაშორის ხო ეხა მინდოდა რომ კაია რომ გამახსენე ეს არ მახსოვს და სხვათაშორის რომ ჩავედი, სამი ტესტირება გავიარე იქ კლინიკაში. და სამივე ტესტირებას მკითხებია იქ რა და შენ რო არ გაგეცა ეს პასუხები, რომ მე აქედან მომზადებული ჩავედი, ესენი მართმა მომამზადეს რომ მე ვარ გამევლო ტესტირებაში და მე ამას ჯანმრთელობისთვის ვაკეთებდი, მე იქ ოპერაციას არავინ არ გამიკეთებდა რა. ესე არ არის. იმიტომ რომ ტესტი შენ გულისხმობ ფსიქოლოგიურ ტესტს. კი, კი, ფსიქოლოგიურ ტესტს. კი, მოსამზადებელი, კი. ბატონო ასლ, აი რა მაინტერესებს იცით რომ არის ჩვენება? აი დაუბრუნდეთ ისე ქირურგიას. აჰა. არის პათოლოგიური სიმსუქნე? თქვენ როგორც სპეციალისტი ამბობთ რომ კი. რა თქმა უნდა, აქ უნდა გაკეთდეს ოპერაცია. დიახ. ჩვენება არის, მაგრამ აი ამ ჩვენების დროს რა შეიძლება იყოს უკუჩვენება, ანუ პაციენტის რა თანხლები დაავადები. ისიც რა. ანუ ჭირდება, მაგრამ არა, ესე არის. ვერ უკეთებთ, არის ასეთი შემთხვევები. პრაქტიკულად არ არის. ყველა პაციენტი შეიძლება მომზადდეს, ეხლა თუ რაღაცა კატასტროფა არ ხდება, ხო? ავა თუ კარგად ყველა პაციენტი შეიძლება მომზადდეს, იმიტომ რომ ეს პაციენტი სხვანაირად მისი ცხოვრების შემდგომი ეს თულად დამთავრდება, ხო, ეს ყველაფერი. თუ მას აქვს პათოლოგიური სიმსუქნე, პრინციპში ემზად ყველანაირად შეიძლება რომ მომზადდეს. არა, დღევანდელ დღეს უკვე კუჭის ბოტოქსირებითაც კი ამზადებენ პაციენტს, რომ დაიკლოს 1.15-20 კილო და შემდეგ კეთდება უკვე ბარიატრიულ ქირურგიული ჩარევებიც კი. როცა ძალიან დიდი არის პაციენტი, დანარჩენი, ნუ რა ვიცი, ახლა რაღაცა ანესთეზიოლოგიური, ეს მულტიდისციპლინარული, იმით თუ მივალთ იმ კამდე რომ
Pacientს ნუ ვერ გადაიტანს ოპერაციას, ოპერაციულ ჩარევას, ნუ მაშინ გაჭერდება. თორე ესე კონკრეტულად ხო უკიდურეში ესე კონკრეტულად რომ რაღაცა იყოს რომ პაციენტს არ უკეთებთ ოპერაციას თუ ფსიქოლოგიურიც ძალიან ესა თუმცა მე ხარახანდ ამ დარგის ერთ-ერთი ყველაზე უფრო უკან დამწევია ის რომ აი ბევრი პაციენტი რომელსაც ეს ოპერაცია გაიკეთა და გასუხდა აი ამ დარგს უკან ხევს იმიტომ რომ ისინი არ იყვნენ სათანადოდ მომზადებულები არ იყვნენ იმისთვის მზად რომ მათი ცხოვრების სტილი შეიძლება. ანუ შედეგი რაღაც გარკვეულ შემთხვევებში არ დაიდო. არ დაიდო. და ეს აი სახა ცოტა ხნით 2 წლით მაგალითად დარგის რენომეზე ხო? ამის თქმა უნდა. და მე აღნი ეს პაციენტი ხო იცით საქართველოს მაინც ყველა დაცნობია და ის იმას ეუნება. აი მე გამიკეთე და ოპერაცია, მაგრამ შედეგი არ არის. უარ წავიდე საზღვარგარეთ, არა. როცა ჩვენ ძალიან ძალ ტექნიკურად ჩვენი ქირურგიული სამსახური ძალიანად როგორც ჩვენი კონკრეტულად ბოჭორიშვილის კლინიკის ისევე ძალიან ბევრი ძალიან მზათა ვართ ამ ოპერაციების კეთებისთვის ოღონდ წინა საოპერაციო მომზადება აქ არის აი ამოსავალი წერტილი არ შეიძლება ყველას გაუკეთდეს მისთვის თუ პაციენტი მზათ არ არის მას არ უნდა გაუკეთო უნდა მოამზადო პაციენტი ამისთვის კაკო რაღაცას ამბობდი ის რა ქვია ეხა ვასკო ხო ჩემი ბიძაშვილია და ალბათ ძართული იქნებოდა რომ შენ მე ჩემთვის გაგეკეთებია ხო? გამორიცხულია ეს. ისე რომ მე მახსოვს წლების ისის ამზე და არა მაგას კი არა პრინციპა ოჯახისთვის აპრესი სიტუაცია არ არის და მართლა სიცოცხლე შენარჩუნებასთან არ ყოფს აქ. აი არა ჩვენ ქიმი ახობელს არ ეკარება. ეს დაუწერელი კანონი. მართალი ხო? დედაჩემს გამოსკდა ნაღვლის ბუშტი მე არ ვიყავი საქართველოში და იყო ეგ შემთხვევა და ამან გაუკეთა ოპერაცია და საკმაოდ რთული ოპერაცია იყო ეხა თან ეხა დედაჩემი ხო არ არის ახალგაზრდა ვთქვათ რომ ის იყო და რო ჩამოვედი ესე მითხრა რომ ეს რა რთული ყოფილა ოჯახის წევრებზე გაკეთება მთელი კვირაო ძლივს ვიდექი ფეხზეო და ალბათ მაგ შემთხვევაში სული იქნებოდა ხო ეს დედაშეს გადაუდებელი შემთხვევა იყო და რაღაც ესე მოხდა თორე ნამდვილად იმასაც და ეხლა შენი ბარიატრიული ქირურგიაც ხო ლაპარაკია? ხო, ალბათ რთულია უფრო. გამორიცხულია. რთულია, რთულია, რა თქმა უნდა. ეს ხო არ არის ის ოპერაცია, ეხლა ნაღვლის ბუშტის პერფორაცია და კუჭის პერფორაცია და პერიტონიტი ეს ერთია და უცნობ გადაარჩინო ადამიანი. გასაგებია, მაგრამ ასეთ გეგმიურ ოპერაციას, რა ვიცი. არა, გამორიცხულია. მე ხა არა ვარ ქირურგი, აღარ ვარ. უკვე кайხანია ქირურგი, თორე ანამნეზით მეც ქირურგი ვიყავი ოდესღაც ომამდე ხო მაგრამ აი მეც კი ნახე როგორი აი თაკო როგორ არის აი რომ მოდის ჩემი დაუშვათ ოჯახის წევრზე ხო საერთოდ არ ამაქვს საუბარი მაგრამ აი მეგობარი დაუშვათ თავის ტვინის კატე კემერაი რაღაც ხილობ შენ არ გაშიფრე გამორიცხულია რომ ჩემს კოლეგასთან ეს ყველაფერი არ გადავამოწმო თუ უკვე მოვიდა ახლა ხო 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 ვერ გავაგდებ ხო მაგრამ თუ მირეკავენ და მეუნებიან რომ ოთარ აი ამის გადაღება მინდას ყოველთვის ვცდილობ აი ბიძაშვილი ძმა უახლოესი მეგობარი რომ გავუშვა ეს რაღაცნაირი დაუწერელი კანონია ექიმებში აი ბატონი ვასილიც ამაში მე თანხმება კარგი თაკო შენთან მინდა ისე გადმოვიდე ჯანსაღიყვება აი რას ნიშნავს ამ ოპერაციის შემდეგ ჯანსაღი კვება? ჯანსაღი კვება იმას ნიშნავს, არაფერი არ გეგრძელება ესე. ყოველ შემთხვევაში, როცა მე გავიარე და დამინიშნეს ის კვების რაციონი, ფაქტიურად არაფერი არ მიგრძალეს. უბრალოდ ეს ყველაფერი არის მოზომილად. და აი ეს ყველაფერი ვისწავლე თავიდან, აი პატარა ბავშვი როგორ სწავლობს, რომ როგორ უნდა იყვებოს. აი ვიცი რომ დღეში 3ჯერ უნდა მივირთვა ან 4ჯერ ყოველ შემთხვევაში. საღამოს ვცდილობ რომ არ მივირთვა. თავიდან მაგალითად იმას პურს არ ვჭამდი და მე მითხრეს რომ ეგრე არ არისო, პური უნდა მიიღო, ესე არ შეიძლება მთლად უპურობა. ანუ რა არაფერი არ გეგრძელება. უბრალოდ აი იმ ტკბილეულსაც თავისი წესი აქვს რა, აი სადილს რო არ უნდა დააყოლო, იმიტომ რომ ის ცუდია. რაღაც აი ისე გადავანაწილე, არაფერი არ მენატრება, ყველაფერს მივირთმე, უბრალოდ ყველაფერს დოზირებულად მივირთმე მე და არ მაქვს არ მითხრეს რომ არ უნდა დალიო გაზიანი და ეხა ეგეც არ არის პრობლემა რა წყალსვამ რომელიც ჩემთვის ძალიან კარგია და მაგმაყოფილს ეხა თუ გინდა რომ კარგად იყო რა მოხდა არ დალიო რა ანუ ესეთი კანონი წესი
რო სიტყვაზე პირველი რაც გამახსენდა ახლა რომ მაგალითად აი შენ არასდროს ხინკალი არ უნდა ჭამო ასეთი რამე სულელ არ არსებობს ხო ესეთი რაც გინდა ჭამე უბრალოდ სიტყვაზე ხომ მე არასდროს არ ვიყავი თქვათ მე რაღაცა ჩემი ცხოვრებიდან გამომდინარე აი ჩემი ცხოვრების წესებიდან ამივარ და ეს თონ თუმცა ბავშვობიდან სუქანი ვიყავი ხა იცი სამან და სუ ვიყავი სუქანი მაგრამ მე ეს წონა გამექცა აი ჩემი არასწორი ცხოვრების რიტმში თუმცა ხა მაგის თქვა მინდოდა ბოდიში გააწყვეტინებ მე და შენ ხა დიდი ხანია ვიცნობთ ერთმანეთს და ამ მათ შორის სუფრაზეც არაერთხელ ვართ ნამყოფი ხო ბევრი საერთო მეგობარი გვყავს მე არ მახსოვს შენი ჭარბი ჭამა არც ერთ სუფრაზე. მაშინაც კი როდესაც ზედმეტი წონა გქონდა. უბრალოდ მე რო აი ამ ბიზნესში ვიყავი სარესტორნო ხომ? მე მობეზრებული მქონდა და აღარ უჭამდი რესტორნის საჭმელს და გვიან რომ მოვდიოდი სახლში აი გვიან მიწევდა და სახლის მენატრებოდა უფრო რა და ეხა ვიცი რომ ეგრე აღარ არის ღამე არ უნდა ვჭამო გვიან არ უნდა ვჭამო რაღაცები არ აი მაგალითად ჩემთვის აი საცივი ну მე პირველი კერძი იყო რომელიც 10 წელი არ მიჭამია ეხა რატო იმ საცივთერდად უნდა ვჭამო ან ჭადით ან პურით ან ღომით და ვერ ვჭამ არ ვსიამოვნებს და აღარ ვჭამ აი ამოვიღე რა შევჭამ ისეთ რაღაცას რომელიც ვსიამოვნებს შევჭამ დღეს აი ტკბილზე თუ გადავირიე ხო საჭვლის მაგივრად ვჭამ იმ ტკბილს და არა ხო ამას თვლი სხვათაშორის მე რო ვიკლებდი წონაში და მე ხშენიცი რომ დიეტით დავიკელი ხო და ნუ მე აღარ დამჭირდა ახლა არაფერი ხო დიეტით მე შევინარჩუნე და ეხლას ხო არა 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 რა თქმა უნდა რა თქმა უნდა და როგორი მომენტია იცი რომ აბსოლუტურად გეთანხმები აი დაუშვათ მოგიწია სამსახურში და რაღაც ხო ვიღაც დაბადების დღეა ტორტი მოიტანეს ჩაი რაღაც აი იმ ერთნაჭერ ტორტსაც რო შეჭამ ის ყვებაში უნდა ჩაითვალო. ანუ მორჩა, მე სადილის დრო ვჭამე ერთინაჭერი ტორტი და მორჩა გავჩერდი. ტორტის ჭამის კულტურაც ვისწავლე, ნახე, კრემს შევჭამ, არ შევჭამ ბისკვიტს, არ ვჭამ. ბისკვიტს არ შევჭამ, აი კრემს შევჭამ. შოკოლადი იყავს, არა, ტკბილეული. ეხა კიდე რა დამემართა? საერთოდ არ მიყვარდა ტკბილეული, მე არ მიყვარდა. და რო დავიწყე დაკლება და ის მერე დამეწყვამ ტკბილზე. და კორონა რო დამემართა, ტკბილის დანახვა არ მინდა. სხვა შემთხვევაში ამ კორონაზე 10 კილო დავიკელი, მადლობელი ვარ მაგის. გაჩერდი. კარგი, ახლა ჩვენ პაუზა გვაქვს ეთერში, ცოტა ხანი დავემშვიდობოთ ჩვენს მსმენელს და მაყურებელს და პაუზის შემდეგ დაუბრუნდეთ და აუცილებლად უნდა ვისაუბროთ გართულებებზე, შესაძლო გართულებები შეიძლება იყოს, უკვე სუფთა ქირურგიული კუთხით ბატონო ვასილი. დაგველოდეთ საინტერესო თემებით, იბრუნდებით დროებით.